აღარ ჯობა. მინდა მივესალმო ჩემ გამომწერებს, უბრალო ადამიანებს, ვინც ვიდეო ეთერში ხედავს, ვინც მოგვიანებით ნახავს. ყველას მინდა ვთხოვ, მაინც ბავშვები მოარიდონ ეკრანზე, იმიტომ რომ სპეციფიური ვიდეო ლაივი იქნება, ჩემოკარგებოდა. დღეს ამ ტრანსლაციაში მინდა ვილაპარაკო 2008 წლის ომზე. ცნობ დეტალებზე, შემდგომ ვითარებაზე, რაც მოგვიდა და დღევანდელ მდგომარეობაზე, თუ როგორ ხდება მის გამოყენებაზე, რომ არ იქნება ეს მარტივი სალაპარაკო, უმეტეს ადამიანები, რომლებიც თვითმხილველები კი არა ვარ თამის, მონაწილეები ვარ თამის და მორალური უფლებაც აქვს, ზნეობრივი უფლებაც აქვს ამ ყველაფერზე ლაპარაკის და ალბათ ვალდებულებაც აქვს პირველ რიგში, იმიტომ რომ სიმართლით იწყება ყველაფერი და თუ არ იქნება სიმართლე, არასოდეს არაფერი არ იქნება არსად. გამომდინარე აქედან, ჩვენ პასუხისმგებელი ვართ საზოგადოებას, რა სიმართლე. მე საზოგადოებამ თვითონ გადაწყვიტოს, თვითონ თავის უჩი ჩაიხედოს, რა არის მისთვის მისაღები, რა არის მისთვის მისაღები, რომელი სიმართლე უფრო მისთვის დასაჯერებელია და ვის უნდა ინდოს და ვის უნდა არა. პირველი ქიმი და გავეხსენო ის აზარელი დღე. მე არავის პროპაგანდის ნაწილი არ ვარ, რომ ამ მიმართულებით ის ფული რო აქვს ჩარიცხული, გარკვეული მიმართულების ტიპებიდან და სპეციალურ აგზნებებს რო აკეთებენ საზოგადოებაში, დროშებს რო აკეთიკეთ და დააფრიალებენ და ჩამოხსნა რუსეთის დროშა, დაფხიოთ რუსეთის დროშა. აი ეს პროჯექტს მინდა უთხრა, რომ აგერ არის ა გორთან პირდაპირ ჩანს მაგათი სამხედრო ბაზა და თუ ტრაკი გაფერტი გადადით და მაგათ სამხედრო ბაზაზე ჩამოხსენით ეგ დროშა. თუ აი ვინც ესეთი ფსევდო რაღაცეები ბრძოლობს, კაცარავები და პლუს ესეთი საზოგადოება. აჰა, მაგათ ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ. ის ბიჭები, ვინც რეალურად აკეთებდა ამას 2008 წლის ომში. ომის მერე, როდესაც ეს ომი მოღალატეობრივად მიასე და რატომაც მოღალატეობრივად მაგასაც ახსნი, იმიტომ რომ არ რეალურად არანაირი გეგმა არ არსებობდა ომის მსვლელობის, ახლა ვიღაცისთვის ომი მარტო ავტომატით გამოარტყა, ეს არის და ომი არის ეს ერთი მეცნიერება, ეს ამ მთელი პროცესი და ახლა მე ახლა ამაზე დეტალურად ვერ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ შესაძაც ომი წარმოებს მისი წარმატებული მსვლელობისთვის საჭიროა ძალიან დიდი გავლენა ქვეყანაში და ძალიან დიდი მუშაობა მარტო ერთმა ადამიანმა ფრონტის ხაზზე თვითონ გამოარტყას. 25 ადამიანი ზურგში უნდა მუშაობდეს მისთვის, მისი ლოჯისტიკური მხარისთვის. ახლა ის შედარებას არ გავაკეთებ რა პოტენციალი ჰქონდა ჩვენ ქართველებს ამ ომში ჩართვის, რა წარმატების შანსი ჰქონდა ჩვენ. მოხდა ომია და ხდება, როგორც არ უნდა მომხდარიყო ეს ომია და ვალდებული ხარ შენ იქ ჯარისკაცი რო ხარ გინდა ოფიცერი მიიღო საბრძოლო ამოცანა და წახვიდე ომში შენი გულის, შენი ქვეყნის გულისთვის, სვანაირად არც გამოიყო. რა არის იცი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ქართველებს მე ფიქრობ ამას და უამრავი ადამიანი, უამრავი სამხედრო, უამრავი ოფიცერი, მერე ვინც სამართლო ციხეში ჩასვეს, ვინც აწამეს, ვინც გააუბედურეს, ვინც მოკლეს არაფრის გულისთვის, ვინც რეპრესიაში გამოატარეს ომის მერე, მე მივიჩნევ ამას, რომ იქ ომში ღირსეული სიკვდილის უფლებაც კი წაართვა საქართველოს ხელისუფლებამ იმ ბიჭებს, ვინც გაიყვანა ბრძოლის ველზე, მათ შორის მეც და მათ შორის ჩემი ოჯახის წევრებს. მაგრამ დღეს ეს ადამიანები ამათ არ წვენიათ რა, იქ სასაფლაოებზე ირბინონ, თავიანთი პიარ პოლიტიკა ჩაატარონ და ახსენდებათ ხოლმე ყველაფერი. აგვისტოს ოქს უკვე 7 აგვისტოს ახსენდება ომი. არ ვიცი, ახლა ეს მაგათ სინდისე იყოს თუ საერთოდ არსებობს ესეთი გრძნობა, რას ქვია სინდისი, მაგრამ მე რატომღაც მაშინ მახსენდება ეგეთი რაღაცა, რომ უმზადებულო ქაოსი, კრიმინალური, ესა ყველაფერი კრიმინალური დამოკიდებულები და როდესაც იმიტომ რომ მეტაურებად არა გამოცდილი სამხედრო ოფიცრები ყავდათ დანიშნული, არამედ დანიშნული ყავდათ პოლიტიკური მმართველები. მათი ამოცანა იყო, ბრიგადის მეტაურის ამოცანა იყო, რომ სეიფში ქონოდა $3000 ფული და ნებისმიერ დროს ისე განეკარგა ეს მას, როგორც უნდა. ჯარში იყო კონსპირაცია, ურთიერთჩაშვება, მამაძაღლობა და დანარჩენი ეს ყველაფერი მიდიოდა შეერაღებული ძალების აღზრდა არასწორად. მისი გაწვრთნა არ არის ის, რომ მხოლოდ იარაღი მიცე და 24 საათის განმავლობაში
თუნდაც სადილის დროს ან დილის საუზმის დროს აყურებიო ეს სამხედრო ფილმები და მის თავში შეიყვანო აგრესია. შენ რობოტად არავინ არ მოქცა უფლება გაზარდო ჯარისკაცი. შენ უნდა მიაცდო მას სახელმწიფოებრივი აღზრდა უნდა მისცე, რომელიც ამ ხელისუფლებისთვისაც, დღევანდელისთვისაც და წინამდებარისთვისაც ეს იყოს საშიში, იმიტომ რომ თუ მოქალაქე გაიზრდება, უმეტეს თუ ძალოვანი უცხების ჯარისკაცი, როგორც სახელმწიფო მოხელე, ის წარმოადგენდა თავისთავად პრობლემას დღევანდელი და წინამდებარე ხელისუფლებისთვის. ამიტომ ეს ადამიანების დიდნენ ძალას რობოტებს, ან უბრალოდ ზომბებს, ან უბრალოდ გაჭირვებული ხალხით სარგებლობდნენ, რომელსაც უბრალოდ სხვა გამოსავალი არ ჰქონდა, რომ წასული ჰქონდა ჯარში ემსახურა. ტოტალური უსაფრთხოების სივრცე იყო და მე ამ პატრიოტიზმზე თამაშობდი. სიმართლე იყო ეს და წარე მოსასმენი სიმართლე. Ну, რა უნდა ვილაპარაკო, მეთაური, რომელიც ჯარისკაცს გაწირავს და ეს ჩვეულებრივ მოვლენად მიაჩნია. მეთაური, რომელიც ძალიან მარტო კონკრეტულ შემთხვევებს ვიტყვი რა. მე პირადად საომარი მოქმედება, როგორც ასეთი, ნახე, მაშინ სენაკის ბაზაზე მსახურობდით 22690 ნაწილი იყო სასაიტო სარაკეტო დანაყოფი და პირველი დარტყმა რუსულმა ავიაცია მოგვაყენა შუაღამისას. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იყო დეტალურად გადაცემული ინფორმაციით, ასე საზენიტო ავიაცია ისეთი ტაქტიკური ბომბდამშენები, სვეფაგოდნი ბომბარდიროში 24 არმიიდან ესე დარტყმას წერტილებზე თუმას არ აქვს ზუსტი ინფორმაცია დაზვერვის ხო. თავიდან ბოლომდე ამითომ ამადრო შეეკითხო ყველაფერი ცესრიში ჰქონდათ, მაგრამ ჯერ მათი აშენებული ბაზები იყო ეს საქართველოში და დეტალურად იცოდნენ სად, როგორ, რანაირად, რა ვითარებაში რა მოხდებოდა რა. და მიიტანა წერტილოვანი დარტყმა იმ წუთში, იმ ღამეს იქ ხალხი დაიღუპა და ისეთი ბიჭები დაიღუპნენ საერთოდ ამ მსხვრევადი ასკოლკებიც, ანუ ანასხლეტები ჭურვის ნამსხვრევებიც არ ჰქონდა ზოგს პორტფოლიო, იმიტომ წნევიდან ჰქონდა ტყურები გაფეთქილი. მე არასოდეს არ დამავიწყდება ეს ღამე და ეს იყო საზარელი განს და ეს იყო ამის გააზრება ძალიან რთულია რა, ეს მხოლოდ და მხოლოდ უფლის წყალობით. მე ერთადერთი რაღაცა მახსენდება, როდესაც ამ კონკრეტული ნაწილის მეთაურა ბულბულა ერქვა სამხედრო შტაბის უფროსო, სამხედრო ნაწილის შტაბის უფროსო ბულბულა რატო ერქვა, იცი? მე მინდა რომ მოსახლეობა კარგად დაინახოს რა ვისთან ამისთან ჰქონდა და ვისით ვიხავით წარმოდგენილი, უშ და ეს ყველაზე კარგი შემთხვევა იყო რა. საკუთარ ტელეფონში ჩაწერდა ასე საკუთარ შვიდის სტრინგო და მე ამას იდებდა ყურზე და ამ ყველაფრით ტკდებოდა და პირადმა შემადგენლობაში არ ყოფილა. ეს ადამიანები ვინც ვიხავით მის დაგვემდებარებაში, ჯერ ერთი სულ სამი კაცი დაურჩით ბაზას და ჩემი ყველა სახლში სენაკში მისაცემად სახლები დაკირავებიო, იქ წავიდო და იქ დაიძინეთ. სამი კაცი დაურჩით ბაზაზე და თვითონ პირველი გავარდა და ბაზარო დაიმბომბა. ეს სამი კაცი ვიღავით მარტო ადგილზე იმ კონკრეტული ქვედანაყოფიდან, თუ არა იქ ბრიგადის შემადგენლობიდან რეზერვი, ძირითადად რეზერვი დაიღუპა, იმიტომ რეზერვი იყიდა თავს და აქ რეზერვზე სულ მოგვიანებით ვილაპარაკეთ. ეს იყო საოცარ ხო, ყველას მინდა პატივი ვიცი აქედან და მოვიკითხო და ჩავეხუტო გულში, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს, შენ რეზერვისტი იქნები თუ ვინ იქნები, რიგითი საქართველოს მოქალაქეც კი ისე იყო გულანთებულა და მოსული ზოგი, რომ ერთ-ერთი სული ჰქონდა თავისი წვლილი შეიტანა მიუხედავად პოლიტიკური რეჟიმისა და პოლიტიკური სიტუაციის და პოზიციების, მაგრამ არმიასაც ამ ბიჭებს უფლება რა, მოღალატეობრივად იქნა ისინი ყველაფერი. ჯერ მოათხრიეს ყვითელი ავტობუსზე, ვის დახავს ომის დროს პირდაპირ სამიზნეებად გაჩერილი ეგრეთ წოდებული ყვითელი ავტობუსები და უამრავი მათგანი ჯარში არ ნამსახურები, უამრავი მათგანი ფულის გათეთრების მსხვერპლი რა, რაც ხმა გაიარა ეგრეთ წოდებულმა რეზერვმა, აღშეკრება გაიარა და დააბუდეს ეს ბიჭები სამიზნეებად და დაარტყა იმ ავიაციამ იქ და თავისუფლად გააკეთა ეს მოწინააღმდეგეა პერია და მისი ამოცანაა გადანადგურებს. იმისთვის შენ ამას ვერ გააკრიტიკე, ვობში უნდა ჰქონდეს იმის საშუალება, რომ შენ მტერი გაანადგურო, უიგერიო ყველაზე მცირე და მერე მიიტანო კონტრშედევა. მაგაზე ახლა დავიწყებ ლაპარაკს, ეს უფრო ტაქტიკის და სტრატეგიის საკითხია და ოპერატიული ხელოვნების, მაგრამ ჩვენ რა რეალობასაც შევეჯახეთ, ეს იყო რა. ამხელა თვითმფრინავები გამანადგურებლები საშიტრიალებენ, ჩემი ყველაზე დიდი უბედურება რა არის, იცი? სამხედრო ეს როდესაც უყურებ შენი მოწინააღმდეგე, შენ როგორ გერეო, განადგურებს, ძალით გჯობია, განაგონებით გჯობია, არამედ ძალით გჯობია და შენ ვერაფერს ვერ აკეთებ იმის საწინააღმდეგოდ, რომ ის გაანადგურო რა. და
ამ დროს უკრაინიდან ნაყიდი ეგრეთ წოდებული ბუკ ემერტი საჰაერო თავდაცვის სისტემა მილიონებად ღირებული ერთი დანიშნულების გათვლის ასე რომ თქვა რა შეძენა ანუ ერთი ტანკი შეძენა საჰაერო თავდაცვის 2 მილიონ ევროზე მეტი დაჯდა ჯერ კიდე 2800 წელს მომაცემებით ესეთი 9 ტანკი გათიშული იყო და ვერც ერთმა საბრძოლო მოქმედებებს ჩართვა ვერ შეძლო და რატო ვერ შეძლო იცით წინა დღისით ვასახებით რა ამ კონკრეტული სამხედრო ნაწილის მეთაური იყო თემურ შენგელია ხოლო საჰაერო თავდაცვის ბრიგადის მეთაური იყო ვინმე ურიდია ეს საზიზღარი ადამიანები რა ესენი იყვნენ ბაჩუ ახალაიას მამის ძმაკაცები ეს ფული იყო გათეთრებული მე თქვენ აგიხსნით ჯერ ერთი ასეთი რაღაცა არ ხდება რომ უნის წინა დღეს ომი ხო ერთ დღეში არ იწყება და არ თავდება არსებობს დაზვების ინფორმაცია არსებობს პოლიტიკური არხები არსებობს მზაობის სხვადასხვა დონეები ეს ასე არ ხდება ხალხო როგორ უნდა ამ წინ ტანკებს აუზები და მათ ვერ შეძლებს სამშვიდობო საომარ მოქმედებს თავდაცვით ღონისძიებაში ვერ შეძლებს ჩართვა და მონაწილეობის მიღება ეს იყო ღალატი ოფიციალური ღალატი გაკეთებული რუსეთის შპიონაჟის კლასიკური შპიონაჟის და რას კლასიკური საბოტაჟის ქვეშ ამას უნდა კარგად შეფასება და ამ პროცესებს უნდა კარგად აკმაღლა ჯერ ერთი არ ვიცი ქართული ოცნებიდან ну амас что-то могуენები შევეხები რომ მის გამოძიება უნდა შედგეს რა უნდა შედგეს ბიჭო ვინ უნდა გამოიძიოს ეს ომის შედეგები ყველა კრიმინალი მეთაური ყველა მამაძაღლი და ყველა ნაზირალა თქვენს მიერ ქართული ოცნების მიერ იქნა დაწინაურებული თანამდებობრივად დღესაც არიან იქ ის დეზინფორმატორები ის ლაჩრები ის მამაძაღლები ვინც ნაცების დროს ჯერ კიდე ღალატი გააკეთა შუა უშუალო ომის დროს და მერე კიდე რეპრესიებს ეწეოდა ნაცმოძრაობის დროს პირაჩემოდგებით. რა ამას ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკეთ. ნაწილის მეთაურმა პირად შემადგენლობაზე ომის დროს ჯერ ხო როდა გბომბეს იქ სამი კაცი ამას ყველაფერს გაიხსენებს ეს დაწერილიცაა გადაცემულია პროკურატურაზე არავის არაფერი არ გაუკეთებია. შუა დღემდე შემოსულა სანამ ორჯერ არ დაგბომბეს და სანამ ეს გამანადგურებლები აი როგორ გითხრათ მეორე სართული დაახლოებით რა იყო ტიპი 9 სართული არის მეორე სართული აი ასეთ დაბალ სიმაღლეზე და ალვის ხეების ნახევარიც არის რა დადიოდა ესე და ეძებდა სად რა როგორ რანაირად დაიწეს ფაქტიურად სადაზვერვა მოცანას აკეთებდა არა საბრძოლო მუშაობას ეწეოდა აი ეს საკუთარი ხმით ახდენდა დემორალიზირებას იგაურობის რუსული ავიაცია. სენაკში ამას გაიხსენებს ყველა რა. მოვიდა მეთაური ადგილზე და ამბობს ესეთ რაღაცას, რომ მე იარაღს ვერ გავცემ, იმიტომ რომ საერთო ოთახის გასაღები მეთაურს გაყვა ფრონტზე და მე ამას ვერ გავტეხავ. ამ დროს მოდის ინფორმაცია ჩვენამდე. რუსი ამდენ კილომეტრშია, რუსი იმდენ კილომეტრშია, რუსი ბაზას მოუახლოვდა. იარაღს არ სცემს პირად შემადგენლობაზე. ყვეთ გვაბარებდა რუსულ ქვეტანაყოფს ეს მეთაური. ყვეთ გვაბარებდა ეს მოღალატე და ესეთი ადამიანი ხან თურქულად ლაპარაკობდა ტელეფონზე, ხან რუსულად ლაპარაკობდა და მე არ ვიცი ვის ელაპარაკებოდა. მაგრამ ფაქტი არის ფაქტი. ესა შემდგარი ფაქტი. ამან დაგტოვა ჩვენ უიარაღოდ. საიდან ქონდა ჩვენი იარაღი? ნახევარმა რეზერვმა პირველი დაბომბვის დღეს ეს პირადი შეიარაღება რაც იყო ტყვიამკვევები, ხელის ტყვიამკვევები, ჩოულებრი პეკას ტიპის პულიმეტები, ყველაფერი გადაღარა. ყველაფერი გადაღარა. და ორი ოფიცერი, ვისაც მე გავხსენებ, ეს იყო პოლკოვნიკი, ვიცეპოლკოვნიკი გაიოზ მოსეშვილი და ეს იყო გოჩა ლეკოიშვილი, ვინც აი ეს იარაღი მე მათთან ერთად ავხიკე, უბრალოდ გოჩა ლეკოიშვილთან ერთად და პიკაპის ტიპის სამხედრო მანქანებზე ვაყრევიებდი მას იმას, რომ ვიღაცას ეს ყველაფერი არ გაეზიდა და არ წაეღო ეს მილიონების კონება. მე ხა მე ნამდვილად არა მაგრამ ის ამბიცია რომ ეს იარაღი მე გადაორჩინა, გადაარჩინა ამ ორმა ადამიანმა არა მარტო ესენი გადაარჩინა, არამედ მანქანები მსუბუქი შეიარაღება იმ ნაწილზე, საავიაციო ნაწილებზე, რიცხული საიდუმლო ქონება, კომპიუტერების ჩიპებში მოთავსებული მასალა პირადი შემადგენლობის დემოგრაფიული მონაცემების შესახებ, ასე სამხედრო მონაცემების შესახებ, ყველაფერი ეს მასალა ამ ხალხმა გაიტანა მასიდან რა. რაღაც მომენტში მეც ამათ დავეხმარე რა. მე კიდე რაღაცა დეტალები შემიძლია გავიხსენო სნაიპერთა ჯგუფი, ვინც ჩასაფრებული იყო, ვინ მოხსნა, როგორ მოხსნა, რანაირად მოხსნა, როგორ გაიყვანა ბაზიდან, როცა რუსები შემოვიდნენ იქ ტერიტორიაზე. ენით აღუწერელი ქონება დახვდათ. ერთი არანაირი რეზისტენცია მათ არ ქონიათ.
როგორ იქნებოდათ რეზისტენცია მეტაულო ერთადერთი მაგარო მორიგედღე მორიგევიღავი მაშინ იყო რა თქმა უნდა მორიგეს აქ იარაღი ეს იყო გადათვალეთ 25 ნაბიჯი 25 ნაბიჯის იქეთ კაც ვერ მოგეშელება ფაქტიურად იმას მომაკვდინებელი ძალა მერე უკვე 25 ნაბიჯი რა წინააღმდეგობა გინდა გაუწიო მოწინააღმდეგის ბეტეებს ესა ჯავშან ტრანსპორტიონი რომელსაც უზარმაზარი გეშეკადებს თავზე ტყვიამფრქვევი და რომელსაც შეუძლია საავიაციო მიზნებს გაუხსნას ცეცხლი ყველაზე მცირე ამას ყვა ამაზე ხა საუბარი რა ის ციეთ გულის ამრევია ჩვენ იქ ვიბომბებოდით ჩვენ გვიწევდა საბრძოლო ამოცანის შესრულება ჯერ ერთი როგორია რა დაბომბილია მთელი ბაზა ომი მიმდინარეობს ცხინვალის მიმართულებით იბომბება კოპიტნარზე კიდე გადავალ ცალკე იქ რაღალათი გააკეთეს და პლუს ამას ხდება ესეთი მომენტები შენელებული მოქმედების ბომბები აქვს რომელიც ეტაპობრივად სკდება 72 საათამდე მას დრო აქვს რა დროს გასკდება ვისაც დააზიანებს არავინ არ იცის რა და აი ეს რაკეტები ჰაერსაწინააღმდეგო მანქანის რაკეტები რომელიც 685 კილოს იწონის და 75 ტროტილი კილო ტროტილია შიგნით გამოგონდა ამ ცეცალით და სპეც მანქანებზე იდება ის კი არა არაღში ჩააგდება წაიო რა და ისე ვცდილობდით მიგვეწოდებია ფრონტისთვის ეს ყველაფერი სადაც მიდიოდა ეს საბრძოლო მოქმედები და ეს მანქანები ჩასული იქ ჯერ სამხედრო პოლიციას კოორდინირება რომ უნდა გაიკეთებია ამ მანქანებისთვის სამხედრო პოლიცია ისე დაშინებული იყო ახლოს არ ეკერებოდა მანქანებს მე რომ დამარტყავს ჩემი ბუნდღა არ იქნებაო აკო ნუ რაზია ეხლა ლაპარაკი ტოტალური ღალატი იყო გაკეთებული არანაირი მომარაგება არანაირი ოქმის ომის ლოჯისტიკა არ იყო უკანდახევის გეგმა არ იყო საბრძოლო მოქმედების დაწყების იქ შესვლის უზრუნველყოფის ფრონტის არანაირი პლანირებული სქემა არ არსებობდა ეს იყო როგორ იცი ვიღაცას მოუნდა ომი და იქ შევიდა და დაიწყო ამის არ თქმა ამის არ გაანალიზება ამით 16 წელი გავიდა და აღვნიშნეთ ხო ეს არის უზარმაზარი ღალატი ჩვენ აი თქვენ თუ გონიათ დღეს უკეთეს მდგომარეობაში ვართ რამე შეიცვალა არა დღესაც რო დაჭირდეს საქართველოს შეერაღებული ძალების საბრძოლო მოქმედებებში ჩაბმა დღესაც ის მოღალატეები არ იქნებიან ამას ამ შეფასებას კიდე მე მოგვიანებით გავაკეთებ რა მოხდა კოპიტნარში მაგრამ კოპიტნარამდე რა მოხდა სენაკის მთაზე სადაც იყო განთავსებული რადიოლოკაციური სადგური ეს არის სადაზვერვო სადგური კიდე ერთ მოსახლეობა მის არის ის მაგრამ შევეცდები რომ მივაწოდო ეს 36 მილიონ დოლარად ღირებული 36D6-ის ტიპის რადიოლოკაციური სადაზვერვო სისტემა ეს არ არის რაღაცა შემთხვევითი რაღაცა რა ანუ ზუსტად რო აღიხსნათ მისი ამოცანა არის საჰაერო მიზნების მონიტორინგი საჰაერო მიზნების დაზვერვა მიწოდება საკუთარ ქვედანაყოფებზე თუ მტრის ავიაცია რა წერტილში იმყოფება და იმ შემთხვევაში თუ მისი განადგურება უნდა სინქრონში მუშაობა სარაკეტო ძალებთან რომ მოახდინოს ამ მიზნების გაუნებელყოფა გესმით ხო და როდესაც ამ და ვინ მეთაურობდა ამ ყველაფერს ვიღაცა ცაბაძე ნაბიჭვარი გიორგი ცაბაძე პოლიტხელი მე მაგას მეთაურს არ დავარქმევ და რა გააკეთა მანქანამ ევაკუაცია რატო ვერ შეძლო თიცი იმითო ვერ შეძლო ვიღაცა შენგელიას სახლში ამ გამწევი ძალა ამ უზარმაზარი სადგურის გაგზავნილი იყო ტყეში ხის მოსაჭრებით აი ომი დადგა რუსებმა დაიწყეს ამ წერტილისკენ მისვლა რუსებმა იდეალურად იცოდნენ სად რომელი ტექნიკა რანაირად იყო და როგორ იყო და რანაირად იყო ეს არ არის კიდე ერთხელ ვიმეორებ ისეთი სადგური რომელსაც კი არსებობს რადიოელექტრონული იმპულსი როდესაც მოძრაობს მოწინააღმდეგის თვითმფრინავი იმას შეუძლია აღმოაჩინოს გარკვეულ სიმაღლეებზე გამსხივებელი ობიექტი და აღმოაჩინოს და იქ ხდება რაკეტა პერერის გაშვება აი იმ სხივზე ძალიან მარტივად რო აღიხსნათ რაკეტის მიმართულებას აძლევს და მიყვება სხივს და ეხუთება რადარს და აფეთქებს მაგრამ ამ საბრძოლო სადგურს იმდენად გონებრივად ძლიერი სადგურია და ტექნიკური მონაცემების ძლიერი სადგურია თუ დაინახა თვითმფრინავის რაკეტა გამოშვებული იმ რადიუსში თიშავს რადიოლოკაციას ეგრეთ წოდებული რაკეტის თაურა ვერ გრძნობს საიდან ხდება გასხივება შტერდება და ვარდება ძირს აი ესეთი სადგურის განადგურება და მოწინააღმდეგისთვის გადაცემა ეს იყო სამშობლოს ღალატი ჯერ როგორ ბიჭო გამწევი ძალა რომელიც სულ უნდა იყოს ერთი შემადგენელია ამ ბატარეის სად შეიძლება ყოფილიყო მის დროს წასული ვიღაცას ჰქონდა მისი უფლება გაეცალკავებია არა თუ რაღაცა ტყის საჭრელად
ამ ყველაფერზე მე ჩვენებები მაგრამ აკლეს რუსებმა 10 კაცის შემადგენლობი და 10 კაცის შემადგენლობი პირადი შემადგენლობა ავიდა იმ თავზე გააღეს ეგრეთ წოდებული ცისტერნა მანქანის გადმოასხეს ბენზინი დაასხეს ამ სადგურს და დაწვეს და ეს ნაბიჭვარი ეს გიორგი ცაბაძე ჩასაფრებული ბუჩქებში ზურგში ამ 10 კაცის ზურგში მოქცეული ეს დედა მოტყული იმალებოდა და ტყვის სროლაც ვერ გაბედა ზურგიდან. ზურგიდან ტყვის სროლაც ვერ გაბედა იმ მოწინააღმდეგეზე, რომელიც ესეთ ომის დროს ესეთ მნიშვნელოვან გონებას ანადგურებდა სამხედრო შეიარაღებას ანა ქართულ შეიარაღებას ანადგურებდა. ჰა, უფროსი ლეიტენანტი იყო მაშინ და მერე ომის მერე გახდა ვიცე-პოლკოვნიკი. პირდაპირ როგორ განიცადა ეგეთი კარიერული სვლა, არ ვიცი. ომის მერე იზორიამ ეს რა თქმა უნდა, სანამ იზორია მოვიდოდა მანამდე ფაქტები თავდები, ყველაფერი ახდენა პოლიტიკურ შეუწროებებს ჯარისკაცებს, წემდა ჯარისკაცებს, აფურთხებდა ჯარისკაცებს და მათ შორის, სხვათა შორის, რა ქართული ოცნება რო იწყო ეწებდა მოძლავას, ქართული ოცნების წარმომადგენელ ჟურნალისტებსაც კი ხელით ურტყამდა. ეს ფაქტები მე წარმოადგენდი. მაგრამ ქართულმა ოცნებამ და იზორიამ ამ ყველაფერს დააფარახელი, დაჭირდათ ეს კაცი და მიიყვანეს იქ და დანიშნეს. ძმა მამისი დეზერტირი ოფიციალურად სისხლის სამართლის დამნაშავე, საიდან ინახებიან ესეთი ადამიანები? როგორ მოდიან? სულ 3 დღით შევძელი ამ ნაწილის გადაღენება თანამდებობიდან. თუ ჩემი სამოქალაქო აქტივობის შემდეგ. მეტი ვერ შევძელი, იმიტომ რომ მერე კიდე უფრო მაღალი და მაღალი თანამდებობის პირი გახადეს და ეხლა ვერაფერს ვერ გეტყვით რა, ეს არის ქართული ოცნების სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ამბავი. ეს არ არის ის თემა, რომ აი ჩვენ არაფერი არ ვიცით. ამაზე მე მინდა რომ ბოლოში ვისაუბრო ამ ბლოგის, მაგრამ მანამდე მე მინდა გადავინაცვლო იმ ღალატზე, რაც კოპიტნარში მოხდა. ახლა კოპიტნარში რა მოხდა? ანალოგიური დაზვერვის სადგური იდგა, ვიძახეთ, რომ ციდა მქონდა შეტევაცი და ო, კი, ერთ დღეში მარტო 1500 დარღვევა იყო საჰაერო სივრცის და მეორე დღეს 2000 და 3000 და ასე იზრდებოდა ჩვენი საჰაერო სივრცის კონსორციუმ საერთოდ დაგურეს რუსებმა ჩვენიცა. ჩვენ საერთოდ არ გქონდა იმის საშუალება ჩვენცაში რაიმე რეაგირება გაგვეკეთებინა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენმა ავიაციამ ეს იყო შოუნფრენები თუ ეს იყო Su-25-ის სკადრილი, აი მან თავისი მისია შეასრულა იქ, რაც შეეძლო იმ მისი ტექნიკური შესაძლებლობებიდან გამომდინარე. ახლა რა მინდა გულახდილად რო გითხრათ, იცი, აი რაზე მერევა გული ყველაფერზე ერთად რა. კოპიტნარში, რაც იდგა ეს აღნიშნული სადგური საერო თავდაცვის ხო, მიმართულებით მე სპეციალურად ლაპარაკობ, იმიტომ მე მინდა ღრმა ჩაღახებოდ ამ ყველაფერში. ეს იყო PA-80 ესეთი სადგური უკრაინიდან. ნაკეთი სადგური, შესაძლოა ახალი სადგური, მაგრამ სამუშაო სადგური არაა, მორიგი სადგურია, მაგრამ ის ამოცანას თავს ართმევდა რა. და როდესაც ომი იწყება, არის ასეთი ვალდებულება, მეტაურმა უნდა მიიღოს, რომ ეს გამორთოს ჩაულებრივი დენი და არ მოხდეს დივერსიფიკაცია, რომ ვინმე დენი არ გაუთიშოს. დაიწყოს ამ ტექნიკის სადგურის მუშაობა დიზელზე და აუცილებლად უნდა მოხდეს გატანა ამ სადგურის, ეგრეთ წოდებული არის ნიკო ვინასტოი ცობა იქ, როგორც გითხარით, რაკეტა PRR-ი, რომელიც ეხუთება რადარს და მიყვება რადიოლოკაციურ გამოსხივებაზე, არ მოხდეს იმ რაკეტის პირადი შემადგენლობის განადგურება და ახლა თუ განადგურდება სადგური, გადარჩებიან ადამიანები. ის დამაგრძელებელი, ეგრეთ წოდებული კაბელი, რომელიც უნდა მომხდარი ხო უსაფრთხოების ნორმის დარცვა, მეტაურს ჰქონდა სპილენჩი, ადმობილი და გადაღებული. და რა თქმა უნდა, დიზელზე ეს ყველაფერი არ ჩართო, იმიტომ დიზელი იყო პარული ნისმიერ. საათ მაჩიტიძე იყო ამ სადგურის უფროსი. შენგელიას, თუ შენგელია იყო მისი ოჯახის მეჯვარე, თუ ნათლია, თუ ხუი მამუსნაით რა იყო ეს მოღალატე და ნუ ახლა ეს კოდლა, ეგრეთ წოდებული ახალაიების იქ ჯიქია მეთაური, იქ შენგელია მეთაური, იქ გურიდია მეთაური, ეს ეგრეთ წოდებული სეპარატისტული მეგრული კლანი, ვითომ მეგრული კლანი, ამ ეს მეგრელებთან რა საქმეა? კიდე ერთხელ ვიტყვი, ეს არის ის ექო, რომელიც აი ეს სეპარატისტულად დღეს სამეგრელოს თავისუფლებას ითხოვს და სახელმწიფოებრიობის აღდგენას ითხოვს. ეს ის ჯგუფი, ის დაჯგუფება არის, და ეს ის დაჯგუფება იყო, რომელმაც მერე სააკაშვილის ბუდეში სვა, შუა ახალაია, მეგის კარდავა, ეს წამებლების მთელი გუნდი, ახლა ზოგი იქეთა თამაშებდა ტრაქს, ზოგი აქეთა თამაშებდა ტრაქს და რა ვიცი რა. სხვადასხვის გარყვნილები, მეტრაგეები, ეს ეგრეთ წოდებული ეს ჯიქია იყო ოფიციალური მამათმავალი და ეს მთელმა პირადმა შემადგენლობამ იწოდა და ძალიან ძიმე მდგომარეობა იყო მორალურად, საბრძოლო სულის მიხედვით, საბრძოლო მდგომარეობის მიხედვით. ჩარისკაცებზე ტყვიების ჩადება, გაუბედურება,
შეიძლება ამათ შეესწოსული თემა იყოს რა. თავი ბოლო იყვნენ ძალიან მოწყვლადი დაჯგუფება რუსული სამხედრო დაზვერვისთვის და რუსულმა სამხედრო დაზვერვამ ძალიან კარგად გამოიყენა აი ეს ადამიანები და კარგად შეძლო მისი ამოცანების შესრულება. აი ამას ვერ ვარკობს ვერავინ. ახლა თავი რა მინდა რომ თქვა რა. დღესაც საქართველოსა დაიხურა. ჩვენ და ბიჭი დაიღუპა სხვადასხვა კოვიდ ნარში, იმიტომ რომ მოხდა ინით გაუგონარი ფაქტი, როდესაც საბრძოლო მუშაობა მიმდინარეობდა, რუსებმა დაინახეს ეს სადგური, მისი დანახვა არ არის, იმიტომ ძალიან ძლიერ გამოსხივებას იძლევა აერჩი და 50 კილომეტრიდან წამოვიდა რუსების ბომბდამშენი და კიდე გაუმართა პირად შემადგენლობას, რომ ბომბდამშენი იყო და არ იყო თქვა ისტრიბიტელ გზაგადამჭრელი როგორც ასეთი, რომელსაც შეეძლო რაკეტა გაუგაეშო ამ სადგურის მიმართულებით. არსებობს საჰაერო თავდაცვის ომში ბრძოლა გრძელდება სულ 19 წამი. 19 წლის მანძილზე ან შენ მას ანადგურებ, ან შენის განადგურებს, ან მიმდინარეობს მიზნების განცალკევება. სხვანაირ შემთხვევაში ეს თემა არ გრძელდება დიდი ხანი. ეს არის სიცოცხლის თამაში. 19 წამი და თქვენით არაფერი არ არსებობს რა. ალბათ შეიძლება თანამედროვეობაში კიდე ეს დრო უფრო შემცირებულია რა. აი დაინახე განადგური, დაინახე განადგური, ესეთი უმიმის მეტი არაფერი. მოწინააღმდეგეს ვერც უყურებ, პულტზე მიდის ეს უმიმი კი არაფერი. ამ თელი უბედურება რა არის? 50 კილომეტრში რო დაინახა იმან თუნამა ეს სადგური, იმან დაიწყო ამ მიმართულებით წამოსვლა, მაგრამ ავიაციის ტაქტიკის მიხედვით რო ამ სადგურს არ აღმოეჩინა შენი შემდეგი მისი გადაადგილება საჰაერო სივრცეში იმ რადიოლოკაციურ კვალს უძახია, ხო? მოახდინა სიმაღლის დაკარგვა და წამოვიდა რელიეფის გასწვრივ. მას აქვს ესეთი ტექნიკური მონაცემები და უკვე რომ მოუახლოვდა კოპიტნარის ბაზას და ახლოვებით ეს 15 კილომეტრში მან დაიწყო სიმაღლის აღება, აი ეს ზედევით სიმაღლის აღება და როდესაც მიაღწია სათანადო სიმაღლეს მან უკვე იცოდა სად მდებარეობდა სადგური და გააკეთა პიკირება. ეს არის პიკირებაზე უკვე იწყებს საბრძოლო მუშაობას. კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ჰქონდა ბომბები და არ ჰქონდა რაკეტა რომელიც არის მიზანზე გამომშვები რაკეტა რომელიც პირდაპირ გაანადგურებდა უპრობლემოდ. იმან შეეძლო რაკეტა ეჩქოლა და თვითონ სხვა ტრაექტორიაზე წასულიყო. დაბომბა აღნიშნული სადგური, დაბომბა მე არ ვიცი ესეთი დაბომბა წვი არ უესრულო მიზანში, შეიძლება 25 მეტრში ისე ვერ გაარტყა. აი ესეთი წონიანი ბომბები როგორ დააყარეს ამ პატარა სადგურს თავზე და ესე ზუსტად როგორ დააყარეს, ძალიან მაღალი პროფესიონალიზმით დაიბომბა. ელი ერთი ბომბაც რო აფეთქე, ამ ბომბას ვამბობ თუ არა, ბომბა 5 კილოიანი ბომბები კი არა, 500 კილოიანი ბომბა, წონიანი ბომბები, ნაკლები არ ყოფილა რა. 7-8 ბომბა დააყარეს აღნიშნულ სადგურს. საზიზღრობა იყო. პრობლემა და ბედისური ირონია რაში მდგომარეობდა რა. როდესაც ბიჭებმა შეხედეს რა, პირადმა შემადგენლობამ რომ აი ესე უკვე ბომბავდა სადგურს, იცულებული გახდნენ რომ დაეტოვებიათ სადგური და უმისამართლოდ გაქცეულიყვნენ და ბადრი ბასილაძე ჯარისკაცი რა, მძღოლი ამ მანქანების მძღოლი მექანიკოსი ჩაწვა იმ სადგურში, მიზირგვლივ ეს ბიჭები დაწვნენ სადგურში ტრაქტორის მიერ გათხრილში და ბომბა, 500 კილოიანი ბომბა დაეცა წელში დაეცა 500 კილოიანი ბომბა ამბის და ბომბა არაფეთქდა გასხრისად, რა ბომბა რო აფეთქებული იყო თელ პირად შემადგენლობას მოკლავდა ბატონი. მხოლოდ რა თქმა უნდა ზედატანი ნახეს ამ ბიჭის, მეტი ვერაფერი ვერ ნახეს და ტელეფონი ნახეს მისი და ეგ იყო და ეგ იყო რა. სამწუხაროდ დარჩა მეუღლე, შვილი არ ყოლია და ეს წოდები ყველაფერი მისი მეტაურის ქისერზე და ნუ ამ ყველაფერს მე დეტალურად არ წავყვები. ის გვერდზე ვინც იყო, იმისაც ძვალი შეესრულა ოყაში, მისცეს მედალი საბრძოლო დამსახურებისთვის. ის გვარიც ვიცი ყველაფერი, ვიცი მაგას და პარაკო აქედან არ არის. სისხლის სამართლის საქმე იყო აღსაძრავი და მისაც შემიიღო ჩვეულებრივად მეტაურობა ამ ყველაფერზე სამართალში, მაგრამ არ არსებობს ქვეყანაში სამხედრო პროკურატურა, არ არსებობს არაფერი და ხოცები ახლა ყველიან დღეს რომ ნაცხოვრობა უნდა გაასამართლონ და გაასამართლონ კი არა, ომის მიერ წაგებულ ომში გმირის წოდებები და რიგის აკეთა რა, სიმახინჯეები გააკეთეს. აი იმას თუ არ შეერცხა ჯერ რა, რომ ის გააკეთა, რომ მეგობრის ძვალი ლოღაში შერჩობილის გულისთვის მედალია იყო საბრძოლოია. მე მაგალითად ესეთი რაღაცა შემოწმებული. ადამიანებს ახლა ეს ყველაფერი ხო კიდე შეეკითხეს რა გინდა, ამონთრა ბინა მინდა და ბინას ვერ მოგცემთო და მოკლედ ეს მედალი გქონდეს საბრძოლოია. ეს საუბრობია რა მეგობრის ძვა
სავალენოში ესო ნოხაში არის გულისთვის. მიჭირს სხვა თემაზე ლაპარაკი. Ну, проблема არის ის, რომ საერთოდ სინქრონში, როდესაც ესეთი ბომბირება ხდება ისე რაღაცა აეროპორტის, ხო? იქ იყო გვერდზე ეს ეგრეთ წოდებული სადგური ბუკემერც უძახიან მაგას და მაგას უნდა მოეხდინა მიზანზე გასროლა, მაგრამ სამწუხაროდ შეეშინდა, ჩაიჯვეს სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, გამორთეს ეს სადგური, არ მოახდინეს მასე რაკეტის გასროლა, ის რაკეტა რო გასროლილიყო შანსი არ იყო რა, ეს ბიჭები მაინც გადარჩებოდნენ იქ და შეგვაშინდაო რა, როგორც მე არ გავიგე, ეგეზე ითქვა რომ აკნო ჩვენ რო გესროლაო, ჩვენ უნდა მიგვეზიდაო ეს თვითმფრინავები, აღარ ამშვენებაა ტიკეტმოქმედება, კაცთვა კეთმოქმედება, ეს არის სილაჭრე, რომელსაც არანაირი გამოძიება რეალობაში არ მოხდია და წერტილი რა. აი ესა ხალათი, მერე მომის მერე გავიდნენ იმის მაგივრად, რომ რამე გაკეთებულიყო ადგნენ და სალიარკა ჩამოასხეს მანქანებიდან და იქურდეს და მერე მთელი ისე რა ქვია 14 თვე იმას წერდნენ, მომის მერე აი ამდენი იმუშავა სადგურმა, ამდენი იმუშავა, ამდენი იმუშავა და ჩამოყარეს სოჩიკი შევარდნაძის მეთოდით. აი ეს მოხდა სააკაშვილის დროს, აი ესეთ ხალათს ჰქონდა ადგილი. ახლა რაც შეეხება უშუალოდ ავიაციას, რა უნდა გაეკეთებინა ქართულ ავიაციას, მე ვიღაცას მოსწონს, ვიღაცები ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას კაცო. ჩემი ლექტორი იყო სამხედრო აკადემიაში, მე მასწავლდა ესეთი ადამიანი, დავით გუგულაშვილი, ძალიან გამოცდილი სამხედრო მრევლი, ვეტერანი, ამ ესკადრილის მეთაური. პირადად მოახდინა გაფრენა, როგორია რა, სად უნდა, როგორ უნდა, რა გულით უნდა ჩაჯდე გამანადგურებელი სულ 25, რაც არ უნდა მოდერნიზირებული უნდა იყოს, რომელიც მაქსიმუმ 850 კმ/სთ განვითაროს რა, ეს მაქსიმალურ იმაში პირობებში, როცა ყველანაირი სახის სარაკეტო თავდაცვის სისტემა იქეთ არსებობს და ელემენტარული შენი ბაზის ბაზიდან რო აფრინდე, იმასაც კი უყურებენ რუსები. მაგრამ მოახდინეს ამათმა თავისი საბრძოლო ამოცანის შესრულება, წავიდნენ, დაარტყეს იქ მოწინააღმდეგის ძალებს, დაარტყეს მოწინააღმდეგის კოლონას, დაარტყეს მოწინააღმდეგის ქვეითებს, მაგრამ აქაც საბოტაჟი, მე არ ვიცი ესეთი ამბავი როგორ მოხდა, რანაირად მოხდა, მაგრამ ფაქტია, რომ როდესაც დააჭირა ერთ-ერთმა ფრინავმა ტაბატაძე იყო მისი გვარი ბატონებო გუდიშვილი, შესაძ მისანზე უნდა ბომბების დაყრა, ეგრეთ წოდებულმა შალგებმა არ გაიშალა და ეს შალგები არის, რასაც ბომბები უკავია ქვევით და იძულებული გახდა ეს ფრინავი ამ საბრძოლო წვირთით დაბრუნებულიყო კომპიუტერის სამხედრო ბაზაზე. და დაბრუნდა ძალიან დიდი რისკის ქვეშ, იმიტომ რომ შენ რო მიცემული გაქვს კომანდა იმისთვის, რომ ბომბები დაყაროს და ეს ბომბები არ დაიყარა ნებისმიერ დროს, ვიბრაციის დროს, ეს შეიძლება დავარდეს დაჯდომის დროს, იმაზე რა ქვია, საფრენ ზოლზე და გასკდე თავის ბომბებიანად და ყველაფრად. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის ჩეულებრივი ამბავი, მილიონების გონება იყო დახარჯული, ფული იყო მილიონები დახარჯული, რომ მომხდარიყო ესეთი ჯერ ერთი ფრინავების შენახვა რა არის, მეორე სამხედრო ტექნიკის შენახვა რა არის, სააკაშვილს რო კითხო, ყველაფერი იდეალურად კეთდებოდა და ეგ ტექნიკა იყო ნაყიდი და იარაღი იყო, არაფერი ნაყიდი არ იყო. სააკაშვილს ხავდა თავისი მრჩეველი ამერიკელი ცეირუს ყოფილი აგენტი თუ ბბრი, ზუსტად ვერ გიჭვით ამას, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ყიდულობდა იარაღს და შემდეგ ფოთის გავლით აგზავნიდა სირიაში და ყიდიდა. აი რითი იყო დაკავებული. შემდეგ ამერიკაში ის ბატონი დაიჭირეს, მისცეს 50 წელი, სააკაშვილის კრეს ტრაქში პანჭური გამოაგდეს აქეთ. მიტუ არის რომ ხმარა უნდა ამერიკას ესიერა რა ციხეში სააკაშვილი, იმიტომ რომ სირიაში მის ინტერესებს ეწინააღმდეგებოდა, ასადის რეჟიმზე ყიდდა იარაღს და საქართველოს დაადგეს იარაღზე ემბარგო. მიტუ ვერ ყიდულობდით ჩვენ მაღალი კლასის იარაღს. რატომ არ ვლაპარაკობთ ამას? რისი გამოძიება უნდა გქოცეთ? რა არ ვიცი, ან გქოცეთ მას ინამდვილეში მდგომარეობს. ჩვენ გვყავდა ეგრეთ წოდებული კრაკადილები, რაც შეეხება შოუმრენებს. ამა
მას მეტაურობდა სოსო უსურაული ომის დროს კაცი, რომელიც მე ავიაცია რო დაშელა კოცების მიერ თავდაცვის მინისტრად დანიშნულმა ხიდაშელმა იძულებული გახადა ესეთი პროფესიონალი ხალხო შეერაღებული ძალებიდან წასული. შეერაღებული ძალებიდან კაცი გააგდეს, ბიჭო. შეერაღებული ძალებიდან გააგდეს სოსო უსურაული და წავიდა აფრიკაში, კონგოში და კონგოში ზანგებმა მოკლე ტყეში ჩამოვარდილი, იმიტომ რომ დაზიანებული იყო თვითმფრინავი, მოახდინა დაშვება ამ თვითმფრინავის და მე ეუაჭრებოდნენ კოცებს, გადაიხადეთ მილიონი და წაიყვანეთ თქვენი მოქალაქე და მფრინავი, კოცებმა მილიონი არ გადაიხადეს და ადგენდა სტეჭკირით გაუხურდეს თავის სოსოს და მოკლეს იქ. აი ამ სოსო სურაულმა ერთი ბატალიონი და რამდენი კაცია კოცებო ბატალიონში თქვენ დედამოტყულებო რა, ალყიდან მიხსნა 2008 წლის ომის დროს, ალყიდან. თქვენ ბიჭო ომის დროს ყველა ეგერი დეკი წიდერხიდან და გარბოდით, რომ როდის დამთავრდებოდა ომი, რომ თუ დამთავრდებოდა უკან შემოდიოდით და ამან რკინის ნიანგში ჩაჯდომა მოახერხა, რა იკადრა, რას გაყვა, როგორ გაყვა ამ რელიეფს შუა გაგანია ომში, როცა ამ შოულმფრენებს ნებისმიერი რუსული გამანადგურებელი რო დაინახა რა, შანსი არ ჰქონდა შოულმფრენს გამონადგურებლის ინსტრუმენტალ გზაგადამჭრელის წინააღმდეგ. ეს არის პირდაპირ ხელმოწერილი სიკვდილი, ხა როგორ აღიხსნათ, ვინც არ იცის საავიაციო სიჩქარეები, რას ნიშნავს საავიაციო ომი, მე მაგას დეტალებს ვერ აუხსნი რა. აი ესეთი ვაჟკაცები ხართ ჩვენ ხალხო, რომელსაც ჩვენ არ ვიცნობთ რეალობაში. მე რო ყვიროდი, რომ ეს ბიჭი გადასარჩენია, საშველია, ასა კაციშვილი საზოგადოება განეიტრალებული იყო აქედან და გამოვლიან. ეხლა ეს მარგველაშვილის ყრეკალაძული როა, ვიღაცა იმას დაიცხებს და ამას დაიცხებს და იმას დაიცხებს და ვითო მარგველაშვილმა ეს მაშინ პრეზიდენტად იყო არ იცოდა, კაცი მოკალი სამი შვილის მამა, არ ვიცი შეიძლება ოთხი შვილი ყავს ბოდიშ შვილში და იმას უფრო და ერთადერთი იმ ვიდეოში რასაც იხვეწებოდა რაც ტყვეთ ჩავარდნილი რო იყო რა კონგოში ჯუნგლებში, აფრიკის ჯუნგლებში, რომ მეო ვიცი რომ ჩემ თავში მილიონს, 1 მილიონს არავინ არ გადაიხდისო და დედამისი ხოცებოდა რომ კარბავშებად გამიზარდეო ეს შვილები. მე მაგალითად მოცხვენი რო ქართველი მაგარ მოცხვენია და მე განვიცდი დანაშაულის და პასუხისმგებლობის უდიდეს გრძნობას, რომ მე ვერაფერი ვერ შევძენი ადამიანმა მის გადასარჩენად, როგორც ერთმა ადამიანმა. და ნებისმიერ თქვენგანს უნდა აწუხებდეს ესეთი შეგრძნება. ჩვენ თუ მოქალაქეები ვქვია, ჩვენ თუ ჩვენი სამშობლო გვინდა გვიყვარდეს, ჩვენ თუ გვინდა, რომ საერთოდ როგორც ერი და საზოგადოება შევდგეთ. ეხლა რაც შეეხება ქვედანაყოფებში მე არაერთხელ პროფესიონალები გამოვიყვანე, ვალაპარაკე ჩემ გვერდზე ზდეებს, ეს ხალათი რა ფორმებში განხორციელი და მერე ვალაპარაკე გინდა ლევან კობაიძე, გინდა უჩა გუგუჩია ოფიცერი, გინდა ფარცვანია, რამდენი ვალაპარაკე ეს ჯარისკაცები, რა დონის ხალათი იქნა გაკეთებული და ომის მერე ეს ბიჭები ყველა იქნენ ზოგი დაჭერილი, ზოგი გაგნებული შეერაღებული ძალიან, ზოგი რეპრესირებული. მაგერ მაგალითად პროფესიონალი სერგო თეთრაძე გაუპატიურებით მოკლეს ციხეში და ამაზე ქართულმა ოცნებამ ყველა და ნიშოვა ქულები იმისთვის, რომ ხელისუფლებაში მოსულიყო. სერგო თეთრაძის მკვლელი ზაზა გაბუნიან აბოზვარი დედამოტყველი. ქოცებმა ჩვეულებრივ ამუშავეს, ის დაზვერვის უფროსად ნიშნავდნენ, სამხედრო დაზვერვის უფროსად ხმარო არ მომეღო. ვიცი რა, ეს ზონდერ ჯგუფები იქ როგორ მუშაობდნენ და აი არაერთხელ დაიწყეს სისხლის სამართლის გამოძიება, გინდა ტექნიკის განიავების, ღალატის, ფორს მაჟორ ვითარებაში საბუტაჟის შექმნის, ყველაფერი იციან, აბსოლუტურად ყველაფერი დეტალებში იციან. ფაქტი მითხარით რა არის? ფაქტი ის არის, რომ ყველა დონის საბუტაჟისტები და კრიმინალები არიან ქართული ოცნების წარმომადგენლები. ვისი დანაშაული უნდა გამოიძიო ბიჭო? ვისი დანაშაული უნდა გამოიძიო? საერთოდ დონშორისო დონეზე ხო საერთოდ 2008 წლის პროცესები წავაგეთ? როგორ არ წავაგეთ ბიჭო? წაიკითხეთ, ესე გასაგებია ოკუპაცია, გასაგებია ოკუპაცია, გასაგებია რუსული ინტერვენცია, მაგრამ იქ რა წერია იმ დასკვნებში გადახედეთ და შეხედეთ. შეხედეთ, რუსეთი იძულებული გახდა შემოეყვანა ადეკვატური ძალები იმისთვის, რომ განხორციელებული იყო ძიმე артиლერიით დაბომბვა. ესეთი რაღაცები წერია საერთაშორისო დასკვნებში, რომელსაც ევროდასკვნა, ევროკომისია და ასე შემდეგ და ასე. ჩვენ მარჩვენ მოსახლეობას ერთი მხრით ვაცნობთ ამას ყველაფერს. შენ თუ ტრაკი არ აგაგებს ძიმე ნებისმიერ პრო
პროვოკაცია სათანადო პასუხი გააცე, მაშინ ხელისუფლება ხელში რატომ იკავია? მაშინ შერიერი პროვოკაციაზე რატომ იქხავს? სააკაშვილის მიმართულებით ვიძახი ამას. მოხდა რომ რუსეთი ასეთია, რუსეთის გავიგეთ რომ რუსეთი ასეთია. მაგრამ შენ ხო უნდა გქონდეს მეტი სახელმწიფოებრივი შეგნება, მაგრამ ერთის არის კონსპირანტები იყვნენ მიხეილ სააკაშვილის მთავრობა. და ეს მთავრობა ხელისუფლება მინიმუმ სამჯერ მოიყვანა ოპოზიციაში. რომარა ბიძინა ივანიშვილი, რომარა ბიძინა ივანიშვილის ეგრეთ წოდებული მახინჯი პოლიტიკა, იმის რომ მე თუ არა ბაბაიამოა, ესენი საქართველოში დღეს პოლიტიკა იქნებოდა გაცილებით ჯანსაღი, რეალისტური და სწორი შეხედულებების, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ის ახალგაზრდები, რომლებსაც შეეძლოთ კონკურენტუნარიანი გარემო შექმნა, ურთიერთგაგება შეეძლოთ, საზოგადოებრივი თანხმობის მიღწევა შეეძლოთ ახალგაზრდობას, ზიზღი იყო ნაკლები მათში. არა, ყოველთვის ხდება რაღაცით გაღიზიანება, ამ ახალგაზრდების ცუდად გამოყენება, აი რუსული დროშა აქ ჩამოხსნათ, აი რუსული დროშა აქ ჩამოხსნათ, აი თქვენი დედა შევეცი, აგერაგად 215-ში და მიდით და ჩამოხსენით ერთი იმ სამხედრო ბაზიდან, ტრაგიკად ბიჭო. თუ ტრაგია რა გაქვს, ტრანს ნუ ატამაშებთ. ეგ არის სიმართლე რა, მე არ მინახია იქ არც ერთი დღეს, არც კაც არავა იმ რუსების ფილმებში რო ხებულობდა მონაწილეობდა, გულახდილად გეუბნებით რა. მე რაც არ უნდა მქონდეს ნეგატიური პოზიცია კაცარავას მიმართ, მე 1000 წელი არ დაუჭერ მხარს იმას, რაც ეგრეთ წოდებულ აქციებზე ფიზიკური ძალადობით ამას სახელმწიფომ დამარტა. ესაა დანაშაული, ეს დასაჯელია, მაგრამ მე ანალოგიურად ვიტყვი, კაცარავას ქმედება და არა მარტო კაცარავას ქმედება, კაცარავასნაირების ქმედება, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. ეს არის ქვეყნის პროვოკაციულ მომენტში ჩაბმა. ამასაც კი არ მიცა ქართულმა უცდებამ სისხლის სამართლებრივის შეფასება. არა, იმიტომ რომ ამათი სპეცსამსახური მარტო ბიძინა ივანიშვილის ქონებას იცავს და სამაგეროდ რა გააკეთეს? გალახეს ძალმომრევლად. ვიტომ სახელმწიფო კი არა, ტომური გაერთიანება ეკავოთ ხელში. ყველას მინდა ვთქვა, რომ გააზიაროს ეს ვიდეო და იმის უყურებს. მოიწონოს და ანახოს და მისცეს საშუალება რუსულსაც ანახოს, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მიჭირს მე ამ ყველაფრის გავრცელება და მიტანა საზოგადოებამდე ამ ინფორმაციის. ახლა რა მინდა კიდე რომ რაზე მინდა ვილაპარაკო რა. ეს მოღალატეები ყველა წამოჭიმული თანამდებობაზე პროკურატურა კოლაბორაციაში ბიძინა ივანიშვილთან ელოდება იმის ეგრეთ წოდებულ ბრძანებას, როდის დაიწყოს ამ თემის აღრონება. გეუბნებით ხალხო, თვეობით მკითხავდა პროკურატურა. და თვეობით მეუბნებოდა რა, როგორ, რანაირად თვეობით მიწევდა ამ ხალხის. მე მარტო კი არა, უბრალოდ იმ ადამიანებს, ვინც ვიყავით მოწმე, ვისად, როგორ, რანაირად, რა დააშავა ქვეყნის წინაშე ომის დროს. გეუბნებით მე, აი მე ასეთი რაღაც არ მინახია რა. ერთი ქმედება ამ შესწავლების მერე, რო დამდგარიყო რეაგირება, რო ამ ერთ ქმედებაზე ყოფილიყო განაჩენი თუნდაც სასამართლოს წესით დაყენებული, ესეთი შემთხვევა არ არსებობს. ომი იქნა თავიდან ბოლომდე გაправებული ნაციონალური მოძრაობის უკას და რაცება რა გააკეთეს, იცი? აი ზიარახი ჩვენ რო და ბევრს რო ეგონა რომ რუსებმა წაიღეს და ასეც რო გაწერეს, მე რო რუსებმა წაიღეს რა, ადგნენ, გამოიტანეს თვითონ ბაზიდან ამათ მოუერლოგებმა და მიწაში ჩაფლეს და დააწერეს რომ რუსებმა წაიღეს. და დღეს და ხვალ რო დაჭირდეს ნაციონალურ მოძრაობას იარაღი, იმ იარაღს ამოიღებენ მიწიდან და იმითი დაიბრუნებენ ხელისუფლებას. აი ეს არის ის ჭეშმარიტი რეალობა, ვისაც დღეს არ უნდა ამ რეალობას ჩახედოს თვალებში. რუსები გასაგებია ვინ არიან, მაგრამ ესენი არიან რუსებზე დიდი მტრები ჩვენი საზოგადოებისთვის რა. და ჩვენ სამწუხაროდ გაჯანსაღება, აზრზე მოსვლა უკეთეს, ხდება, მოხდა ომი, გასაგებია მოხდა ომი, მაგრამ რაღაცა ჯგუფმა, რომელსაც უცურ სახელმწიფოს არ დაარქვა, ხო უნდა შეძლოს ომის შემდეგ ანალიზდება ყველა პრობლემა, თუნდაც წაგების მიზეზი. სად არის, რა გააკეთა საქართველოს თავდაცვის სამინისტრო? ვიღაცა კაპანაძე მოათხრიეს, რომელმაც მისი შვილი ანა კაპანაძე ერთადერთი რაც გააკეთა სხვადასხვის წარმატებით გაათხოვა თავდაცვის სამინისტრო, გამოიყენა მისი შვილის ქონების შექმნისთვის, გამოიყენა თავდაცვის სამინისტროს კუთვნილი სასრულეთები
მისი წყვარსა შენისთვის და ფერმა-ფერმი გააკეთა იქ. და უგანეთში ამ დაინვალიდებულ ბიჭებს გაატანა ვითომ ეგრეთ წოდებულ სმოტრს უკეთებენ, ხურებენ. ხო და როდა ჭირდათ ამ ბიჭებს ეგიმთან მიყვანა და უთხრეს მიყვანა ეგიმთან, რომ მე აღარ თქვენთვის ამცალია მზეა რიჰანას კონცერტზე ბილეთები. ეს გასცა კაპანაძის ქალიშვილმა ანა კაპანაძემ, აი ინვალიდებს დაჩეხილებს და დასახიჭრებულებს პასუხი. აი ესეთი ადამიანი მოათხრიეს კალასანიას საჯდომიდან გამოღებული ნაძირალა და ამას უნდა მოეხდინა თურმე ომის პრობლემების შეფასება. რამხელა პრობლემაში ვარ, ჩემო კარგი ხვდებით, რამხელა უსინდისობის წინაშე გვიწევს ჩვენ ბრძოლა რიგით ადამიანებს, აი ახლა გამოვლიან ისინი და მთელი ამ ხნისმერი არჩევნების დროს გაახსენდა ის რო ქვეყანაში ომი იყო და უნდა გაასამართლონ თქვენ ნაციონალური მოძრაობა. ეს ყარი ყველაზე დიდი ცინიზმი რაც შეიძლება აქამდე მიგვიღო ჩვენ ქართველებს. არის ეს ცინიზმი ჩვენ. არის ეს ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოების მოთხოვების და დაცინვის ფაქტია ეს. ხო, სინკარა, აი ლევან იცევს კობაიძე 2008 წლის ომის ვეტერანი, რომელიც უდანაშაულოდ დაიჭირეს, რა. და დღეს ექსპერტობს რუსეთ-უკრაინის ომზე, ხო? სინკარა რატო ერქვა ახლა? რა როიცოდეთ რა, ნუ ვიხავდა ჯარს მეტავო. სინკარებს ხიდი და კოდის სამხედრო ნაწილია. სინკარებს, სადაც ჯარისკაცების ყაზარმები იყო, სამხედრო ინფრასტრუქტურა იყო და ჯარმა შეარქვა სინკარა. აი ეს არის რეალობა. ესეთი კაცი მართავდა საქართველოს შეერაღებულ ძალებს და ექსპერტია დღეს. ეს დედა მოთხოვნის რა. თინახი და შენმა იმაში რო დაჭირდა, იმაში დაიბარა, რა ქვია, სადაცა პარლამენტის ტუალეტში დაიბარა და იმის კენგოლით მივიდა და იქ აუხსნა, რომ შენ უნდა იყო მეტაური და მე შენი მინისტრი უნდა ვიყო და ხელზე მემთხვეო. მინისტრი მოხსნილიც არისო. წინა მინისტრი ხიდა შენმა უკვე აიძულა რა, ახალ გენშტაბის უფროს, ახალ თუ გინდა გაგიგრძელო აქ თემაო რა, მოდი და აგერ მემთხვეო და აკოცნია საშოზე. აი ესეთი კაცი ყავდა ჩვენ ომის მერე გენერალურ შტაბის უფროს და დღეს არის კაცი, აგერ რა თვითონ ლევან კობაიძე დამეთანხმება ამაში, ხო კარგი სტუდენტს კარგი გამგებიც სჭირდებაო. დიახ, ბატონო გოჩა აუცილებლად ჩვენ ამ თემაზე გვექნება საუბარი. გოჩა ვეტრიაკოვი საქართველოს ყოფილსაზღვაო ძალების სარდალი წერს ამ კომენტს. რა ვქნა, როგორ შეიძლება ბატონო გოჩა აი სიტყვაზე გეტყვით რა, რომ ამ ხალხის წესიერი კარგი რამე ნათქვამი ასასარგებლო იყოს, როდესაც არც ერთი მათი საქმიანობით ეს ფაქტი არ იქნა დადასტურებული, არ იქნა რეალურად შედეგობრივად დადებული ომის მერე, არაფერი არ იქნა დადებული და არაფერი არ იქნა ამ გადაწყვეტილებებზე გამოტანილი. შეერაღებული ძალები გახდა კონსპირაციული დაჯგუფება ამათი, გახდა ამათი ქონების დაგროვების ყველაზე კარგი წყარო და ძალიან დიდი თანხები იშოვეს. მაგალითად, ნაცებმა როდესაც წააგეს არჩევნები კონცეფტთან და ეს ცალკე განხილვის თემა, მხოლოდ მაშინ 50 მილიონი ევრო იქნა თავდაცვის სამინისტროდან გამოტანილი, დაკვირთული ალექსეევკის სამხედრო აეროპორტზე თვითმფრინავში და გადაფრენილი ევროპულ სახელმწიფოებში. ეს არის რეალობა. გამოძიება ამ ფაქტზე ჩაატარა ქართულმა ოცნებამ, იცი სამხედრო თანხების სადგავი და იცი ამ რა ქონება ადღეშაც შეძენილი უძრავი ქონების სახით ნაციონალური მოძრაობის შაუჯიბებზე და პარტია რა ქონებას ფლობს, გინდა რომში, იტალიის დედაქალაქში, გინდა ესპანეთში, გინდა მადრიდში. ძალიან ბევრი ჩამონათვალია სიების, სადაც ნაციონალური მოძრაობა ფლობს შავი ფულით ნაღით უძრავ ქონებას, რომელიც რო გაიყიდოს, იმ დღესვე მილიონებს ამოიღებს უკან. შეიძლება იმ რაკურსით არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ფული დაბანდებულია. ეს ძალა არც არ წასულა. ეს არის კრიმინალური დაჯგუფება, რომელიც მარტივ მომრავლებად გაიშლება, ხან ივანიშვილს მიწევს, ხან კიდე ვიღაცას გაუწვება ფეხში, ნახევარი ხაზარაძესთან გაწვება და ის დაჯგუფება, რომელიც აი ძალიან დასრულია, ძალიან ჭუჭყიანია, კოლაბორაციულად იმ ტალახში ნაწოლია, ხო? ერთმანეთს თუ ვერ დააზიანებს მომავალი არჩევნების დროს, მინიმუმ იმას მაინც გააკეთებს, რომ უკეთეს ძალას არ
არ შეუშვებს, რომ საზოგადოება არ ნახოს განსხვავება შავსა და თეთრ შორის. ეს არის ამ ყველაფრის დღევანდელი მდგომარეობა, რომ არ დაუშვან სხვა ადამიანები, სხვა მოთამაშეები ძალაუფლებისთვის, რომ მოხდეს დიფერენციაცია. ქართველ ეს ფაქტორად დღეს არჩევნებია, არჩევნების უფლება არ აქვს. ეს არის ბრძოლა ცუცა და უარეს შორის, კი არა. ეს არის ბრძოლა უარესსა და იმაზე უარეს შორის. ცუდი, როგორც ასეთი, მათ შორის ცუდი შეიძლება იყოს ადამიანი, რომელმაც აი მოვიდა, ჩაიბარა პოლიტიკური ხელისუფლება, ვერ გაართვა თავი პრობლემებს, დანაშაული დიდი არ გაუკეთებია, მაგრამ შეიგნო თავისი შეცოდება და მზად არის, რომ მინიმუმ წავიდეს იქიდან. არა, ესენი არიან უარესები. ამათ აქ მიზანმიმართული შეგნება საზოგადოების ძირგამომთხრელი მუშაობის. ეს არის პრობლემა. და გამოკიდებულები იქ რაღაცა უსული კანონია, ამ უსულმა კანონმა დაგოკარგია ევროპა და თასისულელეს იძახია. საერთოდ კანონი არ არსებობს ქვეყანაში. კანონი რო არსებობდეს ქვეყანაში და კანონმორჩილება იყოს და მე ახლა არ მინდა აქ იურიდიული აქტებით ყველაფერი განმარტოთ, კანონი რა არის, იუსტიცია რა არის, ეს ყველამ კარგად იცის რა არის, კანონი რა არის, იუსტიცია რა არის, ესე და ესე. რატო არ მუშაობს ეს ყველაფერი? ეს არის პრობლემა. ეს არის უბედურება. არ მუშაობს საავადმყოფოს სასამართლო, არ მუშაობს სააპელაციო სასამართლო, არ მუშაობს საკონსტიტუციო სასამართლო. არ არის სამართალი ქვეყანაში. მოსახლეობა მოლოდინი და განცდები, რაც კონდა იმისი, რომ სამართალს ნახავდა, სახელმწიფოების პრიობის სახე რა არის, ხო? სახელმწიფო რაზე დგას? დგას ეკონომიკაზე, დგას სამართალზე, დგას კანონ უმაღლეს საკანონმდებლო სისტემაზე და დგას იმ ძალოვან უწყებებზე, რომელიც პასუხს აღებს ამ სახელმწიფოში მიღებული კანონების დაცვაზე, ხო? არც ერთი მიმართულება არ მუშაობს. არსებობს რაღაცა რგოლი, მე არ მივაღებ შეურაცხყოფას არც ჩრდილო კორეას, არც ჩინეთს, არც სხვა დიქტატორულ სახელმწიფოებს, რა? იმიტომ რომ იმ ქვეყანაში მინიმუმ რაღაცა მაინც იწარმოება. იმ ქვეყანაში იმ ხელისუფლებას მინიმუმ ერთი უარყოფითის გარდა შეიძლება სხვა დადებითი აქვს. საზოგადოების მიმართ პასუხისმგებლობის გრძნობა გააჩნია, რომ იმ ქვეყანაში შიდა პროდუქტის თემები სხვანაირად არის დარეგულირებული. ეს პარსეთიდან შემოაქვს პამიდორი, კიტრი და თურქეთიდან შემოაქვს პამიდორი. როცა მინიმუმი ის კოპიტარი, სადაც ის სამხედრო ბაზა აღზების მიერ აშენებული და ის ფარცხანაგანების სოფელი ნახევარ საბჭოთა კავშირს არჩენდა თავისი შიდა პროდუქტით და გადიოდა ბალახეული სალათა და კიტრი და პამიდორი. ეს არ არის ჩვენი ბრალია, ჩვენი აბა მისი ბრალი არის, რომ საკუთარი შიდა პროდუქტის საკმარისობაც ვერ წარმოუშვით და გავხდით ასე დამოკიდებული მეზობელ ქვეყნებზე, სხვადასხვა მტრულად განწყობილ ქვეყნებზე, რომლებსაც თავიანთი პოლიტიკური და გეოპოლიტიკური ინტერესები აქვს საქართველოში. ერთ მშვენიერ დღეს აი იქედან შემოტანული პროდუქტები რო გააკეთო ბიოდივერსიფიკაცია, უშიშრობას ვეკითხები, არ იქნება ეს იმ ომის ომზე უარესი 408 კაცი მოკვდაო, აგერ ამბობენ, მე უფრო მჯერა რომ მეტი იყო ეს, ამიტომ არიან ადამიანები, ვინც უცოდო დაკალკულები არიან და ბევრია ეგეთი. მაგრამ ერთი ბიოდივერსიფიკაცია შეუძლია ნახევარი საქართველოს გათიშოს ნებისმიერმა მოწინააღმდეგე ქვეყანამ, საიდანაც ექსპორტს ეწევა დღეს ჩვენი ქვეყანა. პასუხისმგებლობას ვინ იღებს ამ ყველაფერზე? არაფერი. იმიტომ რომ რეალობაში კი მოხდა ხელისუფლების ცვლილება, როგორც ასეთი, მაგრამ აი ესეთი ფორმით, რომ მომხდარიყო ცვლილება უკეთესობისკენ წასულიყო ყველაფერი, ესეთი რაღაცა არ მომხდარა. პირიქით, წამოვიდა ყველაფერი სიცუდისკენ. და დღეს ეს ცუდი ტიპები, უარესები, მაპატი, დამატმე, ცუცარუზა, უარესები, ყველებია, რომ უნდა მოხდეს ომის დანაშაულებზე ლაპარაკი. მოხდეს ომის დანაშაულებზე ლაპარაკი. რატო არ მოხდეს? ამდენი ხანიც უნდა მომხდარიყო, მაგრამ დანაშაულის მფარველებზე როდის უნდა მოხდეს და სისხლის სამართლის გადაწყვეტილებების მიღება? ვინ არის დღევანდელი პროკურორი? ვინ შეცვალა? შოტაძე, იმის იქეთ მილაშვილი, იმის იქეთ კიდევ ვიღაცა რუსეთთან ჩახუტებული ტიპ, რუსეთის ნომრიანი აგენტი რო დააჩინეთ? მე არ ვიცი, ძმაო, იმ კაცს არ მოხები თქვენი ისინი, ესენი ყველაფერი თქვენი ლავიტერებიდან გვესმის და თქვენი როგორ შეიძლება ასე არენდობოდით თქვენს მიერ დანიშნულ პროკურორს, თუ სხვა ქვეყნის კონსპირანტი არის და მოიყვანოთ პროკურატურაში დასვათ? არ მინდა მე არავის სახელი და გვარი ვახსენოთ, მაგრამ თუ ეს ასეა, მაშინ კონდაზურ ვარ ასაკეთებდა, ხო? რატო არ ხდებოდა ამ
მაგალითად თანამდებობის პირების შესწავლა, რამდენად მიზანს შეცვლილი იყო მათი თანამდებობის დანიშვნა. ფარცხალაძეები და ესენი, ხო? ხო, როგორ შეიძლება ერთ წუთში იყოს კაცი საქართველოს მოქალაქე და მერე გახდეს აღმოაჩინო, რომ თურმე შენი სტრატეგიული მოწინააღმდეგის მოქალაქეც არის ამ დროს. და მოქალაქეობა გაუქმა პრეზიდენტმა. მაშინ სად იყო პრეზიდენტი, პროკურორად რო ნიშნავდა ივანიშვილი ამას, მაშინ არ იცოდა პრეზიდენტმა. მაგრამ რა ის უმაღლესი მთავარსა და ნიხარ შედედა მოთხოვა, ის თუ არის შენ ქვეყანაში უმაღლესი პოლიტიკური ფიგურები როგორი ნიშნება. აგერ რა გოჩავეტრიაკოს გაუქმეს კონცება მოქალაქეობა, გაუქმეს ყველანაირი უმოტივაციო. არ უნდათ არ მოწონდათ და მიიჩნიეს, რომ ამ კაც არ უნდა კონდეს საქართველოს მოქალაქეობა. საქართველოს საზღვაო ძალების ყოფილი სარდალს, რომელსაც აი ამ ხელა უაწყდა შრომა და ოფლია მისი ქვეყნის კეთილდღეობა შექმნილი სხვადასხვა იმ საზღვაო ფლოტის, იმ საზღვაო მიმართულებების და სატრანსპორტო საშუალებების, რომელიც თქვენ გააუქმეთ. გააუქმეთ, საქართველოს აქვს სხვა, მაგრამ არაც საზღვაო ფლოტი. ეს არ არის კრიმინალი, აი ეს ვინ უნდა გამოიძიოს. თქვენ თურმე გადაწყვეტეთ, რომ ამ კაც არ უნდა კონდეს საქართველოს მოქალაქეობა. ხვალზე გადაწყვეტ, რომ მე არ უნდა კონდეს საქართველოს მოქალაქეობა. მაზე გადაწყვეტ, რომ 2.800.000 კაც, რომელიც არის საქართველოს მოქალაქე, არ უნდა კონდეს საქართველოს მოქალაქეობა. ბიჭო, თუ მართავს ბიძინა ივანიშვილი, მაშინ პირდაპირ გეტყვით, ხო, რა შეკლეთ მინდა მე მაშინ კონსტიტუცია. გაიჭვეთ ტრაქში კონსტიტუცია, მაშინ და იარეთ და ბიძინას უკან დაწერილი ფარდულის კანონებით ვიცხოვროთ, ხო? შევთანხმდეთ ამაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის უმაღლესი კონსტიტუტორი. და ეს არის აბსოლუტური მონარქია, არა კი ვიცით რომ ოლიგარქია. მაგრამ ოლიგარქია ესეც იმახინჯეებსაც კი არ ცნობს. რო გადავხედოთ ჩვენ ოლიგარქიის მართველობას, ესეთი ფორმა მართველობის ძველი საბერძნეთიდან მოდის. რადიკალურად განსხვავდება მისი ფილოსოფიური მცნება დღევანდელი მართველობის ფორმისგან, რასაც ივანიშვილი აკეთებს საქართველოში. ეს არ არის ოლიგარქია, ეს არის აბსოლუტური ტოტალური ტირანია და ავტოკრატია. დავარქოთ ყველაფერს თავისი სახელი რა. აი ეს არის რეალობა. რამდენ ირანის მოქალაქეს ენიჭება საქართველოს მოქალაქეობა, რამდენ პაკისტანის მოქალაქეს ენიჭება საქართველოს მოქალაქეობა. ცხოვრების უფლებაზე არ ამბობ ლაპარაკი. საქართველოში ცხოვრების უფლება რო იყიდო დღეს, რო იყიდო საქართველოში ცხოვრების უფლება $10,000 ჭირდება. გადაიხდი ამ $10,000 პრობლემით, უშიშროების თანამშრომელი მოყიდი საქართველოში ცხოვრების უფლებას. და მოქალაქეობაც არ იქნება მერე პრობლემა. და წაართვის მეტრიაკოს აგერ საქართველოს საზღვაო ძალების სარდალს წაართვის მოქალაქეობა და ეუბნებიან, რომ აი საურაკია აღმოჩენა, ენა ქონია თურმე ქართულიო ჩასაბარებელიო და მე ამ ადამიანთან ჩავწერ ხვალ, შევეცდები მე ხვალ ჩავწერ, რომ კიდევ ერთხელ ინტერვიუ, ლექსის რეჟიმში განვიხილოთ ჩვენ ეს პროცესები, ომის მოვლენები, დღევანდელი ვითარება, ეს არ არის ჩემი შესაფასებელი მარტოა. მე მინდა რომ საზოგადოება მოისმინოს ალტერნატიული აზრი სამ ყველაფერთან მიმართებაში. არ დღეს უბრალოდ რა არის ისინი არ მქონდა დრო ამისი, მაგრამ დავჭექი და გავაკეთე ეს ყველაფერი, იმიტომ რომ კობახიძეს უყურებ, გამოდის და ამაზე ლაპარაკობს, ეს უნდა გააკეთდეს, ის უნდა გააკეთდეს, ესენი უნდა შეფასდნენ კრიმინალებად. თქვენ რას აკეთებთ? რა საქმიანობას ეწევით დაღუპულების მშობლებთან? გეკითხებით თქვენ, კაი კონცეფციას ვეკითხები რა. შეიძლება სხვა ეს ყველაფერი არის ის, მაგრამ მე ხო ვიცი რა საქმიანობით ხართ თქვენ დაკავებული კონცეფციით. თქვენ ბიჭო ხიდულობთ. თუ მე დაღუპულის ოჯახის წევრი, აბა დავასაქმოთ. აბა კი, რა თქმა უნდა, რა სისულელია. აბა ვინ უნდა დასაქმდეს ქვეყანაში და აბა ვის უნდა მიეცეს არსებობის უფლება თუ არა ქვეყნისთვის თავგანწირული ოჯახის წევრს? მაგრამ თქვენ ამას არ აკეთებთ იმიტომ რომ მათ მიმართ თქვა ემპათია გაგაჩნიათ, ამას აკეთებთ იმიტომ რომ თქვენ არ გყავდეთ მაგინებლები, რომ თქვენ არ გეტკინოთ პოლიტიკურად იმ ადამიანებისგან ციყვი, რომლის ოჯახის წევრებმაც თავი გაწირეს. მაგრამ თქვენ გირჩევნიათ საერთოდ მკვდარი ჯარისკაცები, იმიტომ რომ გვამები არ ლაპარაკობენ, ვიდრე დამსახურებული ჯარისკაცები, რომლებიც ამ ცხოვრების და ამ ამაოების აუბედისობით გადაურჩით ამ ომებში. თქვენთვის ჩვენ პრობლემას წარმოვადგენთ, იმიტომ ჩვენ ლაპარაკობთ და მიცვალებულები არ ლაპარაკობენ. ეს არის რეალობა, ეს არის ის მწარე რეალობა, რომელსაც ვერავინ თქვენ ვერ იტყვით, რომ ეს ასე არ არის, იმიტომ ეს არის ღირებული რეალობა. მოდი, ადაქით ერთი შეეკითხეთ იმ ბიჭებს, ვინც დაცნობრობას უგანაშაულობთ. აგ რა ლევან კობაიძე მიყურებს? მოდი შეეკითხეთ ამ კაცს. შეეკითხეთ ამ კაცს, რატო იჯდა ციხეში, რატო გაატარა მან ეს წლები ციხეში.
რისი გულისთვის გაატარა ციხეში, ასაკეთებდი ციხეში, თუ ასე ცუდი იყო ნაციონალური მოძრაობა და კი ბატონო ცუდი იყო, რატომ ეს ხალხი დღეს ისე მუშაობს ციხეში, ისე მუშაობს თავდაცვის სამინისტროში, რატომ არის მაგალითად დღეს თავდაცვის სამინისტროში გენერალური შტაბის უფროსად ისეთი კაცი, ვინც 2008 წლის დროს აგერ კობაიძის წინაშე დეზინფორმაციას ავრცელებდა რუსული ჯარების ტაქტიკური გადაადგილების შესახებ, რომ ჯარში დემორალიზაცია გაკეთებულიყო. რატო არის ის პირადი შემადგენლობა მმართველი გოლის უმაღლესი სამხედრო ოფიცრების, რომლებიც პირად შემადგენლობას შიშლიდა და მერე, როდესაც პროცესები იცვლებოდა და ძალაუფლებას ინარჩუნებდით საკუთარ დანაშაულს, რიგით ადამიანებზე ტეხდით და ოცეულის მეთაურებს ბრიგადის დაშლას ტენიდით. თქვენ კოცებო, თქვენი სასამართლო კოცებო და ნაცები სასამართლოც ასევე საბჭოთა კავშირის სასამართლოზე უფრო მძიმე, აი ბერიას სასამართლოზე უფრო მძიმე განაჩენებს იღებთ. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში აი რვა იყო თუ არსებობს მოცემულობა რა, შეპარტებიდან უთომით გამამართლებელი განაჩენები ჩენები საბჭოთა კავშირის სასამართლოს უფრო მეტი ჰქონდა მიღებული, ვიდრე ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების. ეს ის მწარე რეალობაა, რომელსაც ამდენი ემიგრანტი, ამდენი ქართველი ერი დღეს მოწყურებულია სიმართლეს. ქართველ ერს გააჩნია როგორი პრობლემა, იცი? ეგზისტენციალური პრობლემა გააჩნია და ამ ომის დღეს მართლა ევას ვიტყვი, რა ქვია, ბერტოლ ბრეხტის სიტყვები მახსენდება რა, ომი და კავკასიური ცარცის წრიდან ომი დამთავრდაო რა, ორი ომი დამთავრდა და მშვიდობის გეშინოდეთ ხალხო, მშვიდობის გეშინოდეთ ხალხო. აი ესეთი მომენტი არის, ზუსტად არის ესეთი მომენტი. სხვა მომენტი ჩვენ ქართველებს არ გვიდგას. ჩვენი მტრები არიან დღეს ხელისუფლებაში, რუსებზე ბევრად უფრო მეტი დიდი მტრები არიან, ეგენი კოცები და კოლაბორაციონისტული ნაცები ხელისუფლებაში და არაერთ ბოროტებას გაგუკეთებენ კიდე, მანამდე თუ ჩვენ არ შევძლებთ კონსოლიდაციას და მინიმუმ საზოგადოებრივ მოტივებზე, სოციალურ მოტივებზე იმის გაკეთებას, რა ქვია, კონტროლური ცის გაკეთებას, დედის არღვნის ახევას ამდენზე რა, მიძინა ევანიშვილის ქონება და იმ ფეოდალების ქონება, ეგენი არიან ჩვეულებრივი ფეოდალები, უნდა იქნას ჩამორთმეული, უნდა იქნას ნაციონალიზირებული და უნდა მოხდეს ქართველ ერზე გადაცემა ამ ბუნებრივი წიაღისეულის, ოქროს საბადოების, მიშლაკის საბადოების, მანგანუმის საბადოების. დიდარი ქვეყანა ვართ, ჩვენ ძალიან დიდარი ქვეყანა ვართ და ვერც ერთი ოკუპანტი, ვერც ერთი ჩვენი გარემეზობელი იმხელა მტრობას, იმხელა ბოროტებას ჩვენ წინააღმდეგ ვერ გააკეთებდა, როგორც დღეს ამას აკეთებს ქართული ოცნება და როგორც ამას აკეთებდნენ ნაცები. აი ეს არის რეალობა და მე ამ სიმართლეში ოპონენტი ძალიან იშვიათად მჯეროდეს, რომ შეიძლება ვინმე ვნახო. დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, შემოკარგებო. მე მაინც მოვიცალე, მაინც ვისაუბრი ამ ყველაფერზე. კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილების ოჯახს, ჩემი მეგობრები ბევრი დაიღუპნენ მაგომში, განსაკუთრებით აღნიშნავდი თამაზ ნიკიტინს, ჩვენ და ის ადამიანები. ზოგი მაგალითად ხო თავისი მოწოდებით, მე არ მინდა რომ იმ შეურაცხყოფა მივაყენო, მაგრამ ახლას და ბავშვები რო ვიყავით რა, მძიმე 80-იანი, 90-იანი, 90-იანი წლების შავი ბავშვობა, ვისაც ჰქონდა გავლილი, ვისაც გვახსოვს აფხაზეთის ომი, პირველი ცხინვალის ტრაგედიები, ხო, და ვისთვისაც ნამდვილი სათამაშო იარაღები, ნამდვილი ავტომატები იყო, ხო, და ნამდვილი ხმები გვესმოდა ჩვენ, ვინც გამოვედით ამ დენტის კვალში, ხო, და ვისაც ჰქონდა ღირსება და მოტივაცია ჩვენი ერის პატრიოტული წინ წასულიყო, არ მივდიოდით არც ეკონომიკურ ლიცეუმებში, არც ჰუმანიტარულ ლიცეუმებში, არა, ჩვენ მივდიოდით ყველა სამხედრო სკოლებში. სამხედრო სკოლების მერე სამხედრო აკადემიებში, სამხედრო აკადემიის მერე ისე ომებში ხვდებოდით და ისე ვეტაკებოდით იმ უსამართლობას, იმიტომ რომ აზრდილი ვიყავით სწორი სამხედრო მოღვაწეების მიერ. მერე ნუ ყველაფერი გაფუჭდა და სისტემამ ვერ წარმოშვა უკეთესობა და მივედით და კაფეზანობაც მივედით. ეს არის რეალობა. ხო და მახსენდება რა, ეს ბიჭები ჩვენ ერთად დაძლილი ახალგაზრდები ვიყავით და ეს თამაზ ნიკიტინი ერთ-ერთი უსაყვარლესი კარგი ქართველი გულის კაცი და ისი კუჩაც არის დღეს ჩვენ მშობლიურ საქართველოში და ქუთაისში. რთულია ეს ყველაფერი, რომ გახსენდება და იყო ადამიანი და აღარ არის ადამიანი, ის წინ დღით ნახე და მერე დედამის ჩაუსვენეს იქ მოკლული, რას იზამთ, ვერაფერს ვერ იზამთ რა. მთავარი არის ვალის მოხდა, მე არ მივიჩნია რომ სანამ ცოცხალი